საუბრობ 80-იანებზე, აი ეს 10 წლეულზე, რომელიც ესე საინტერესო იყო, როგორც აღმოაჩინეთ მუსიკაში და რატომღაც დაიკარგა ისტორიულ კონტექსტში, ალბათ ჩვენი ბრალიც არის და აი ზუსტად ამიტომაც გავაკეთეთ გადაცემა ამ პერიოდზე. ახლა ვისაუბრებთ კინოზე, 80-იანი წლების კინოზე და ჩვენი მეორე ბლოკის სტუმარი გახლავთ ქეთი ტრაპაიძე, კინომცოდნე, მოგესალმებით. მოგესალმებით. ქეთი, აი ვახსენე, რომ რაღაცნაირად დაიკარგა, თუმცა ძალიან საინტერესო მეჩვენება კინოს სასაზრისით 80-იანი წლები, იმიტომ რომ ეს მოდის ახალი თაობა ქართულ კინოში. ქართული კინოს თაობა არის, სუფთად ქართული კინოს თაობა, ეს არ არის გიგის განათლების ახალგაზრდობა, ეს არის ქართული კინოს რუსთაველის სახელობის თეატრის აკადემიის უნივერსიტეტის სტუდენტები და დამთავრებულები, ხო, კურსდამთავრებულები არიან, სუფთა ქართული პროდუქტი ქმნიან, სუფთა ქართულ პროდუქტს და საუბრობენ სუფთად ქართულ პრობლემატიკაზე 80-იანი წლებში. აი რა იყო ეს პრობლემატიკა? რატომ ვერ დავინახეთ დღეს, რატომ ვერ ვაფასებთ დღეს ამ პერიოდის კინოს სათანადოდ? თუ ვერ ვაფასებთ, თუ ვაფასებთ, აგი რა აღნიშნავს, ბატონო? გეტყვით ხო, ეს ცოტა საგამოთო მოსაზრება, რამდენად ვერ ვაფასებთ, იმიტომ რომ გვაინტერესებს უდაოდ და მუდმივად წერთ და ვკითხულობთ ამაზე, თუმცა ეს რამდენად პროფესიულ წრეს ცილდება და ხო, აი ეს სხვა საკითხია, საკურველია, იმიტომ რომ პროფესიულ წრეზე ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხადია იქ სხვა განლაგება, სხვა გეგმებია, სხვა ინტერესებია. რა თქმა უნდა, ზოგადად მაყურებლის ის ნაწილი, რომელიც 80-იან წლებში გახლდათ მოწადინებული, რომ რაღაც ახალი ეხილა ეკრანზე, ერთი ეს ერთი სოციუმია. მეორე მაყურებლის ის ნაწილი, რომელსაც აინტერესებს რა ხდებოდა 80-იანებში, ეს მეორე სოციუმი ჯგუფია. მათ გარკვეულწილად რაღაც ინფორმაცია აქვთ, რა თქმა უნდა, ამაზე, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ეს იყო ნამდვილად ქართული კინოს მეორე ეტაპი, ანუ 60-იანელთა შემდგომ უკვე მთლიანად და სრულად არა გამოცული, არამედ ახლად მოსული თაობის რესურსი, რომელიც იმდენად საინტერესოდ იკითხებოდა და იწერებოდა იმ პერიოდში, რომ რადიკალურად განსხვავდებოდა თავის თემატიკით, თავის ფორმით, თავის დრამატურგიული ინტერესებით იმისაგან, რაც 60-იანელებმა მოიტანეს. აღარ მე ვერ გეტყვით, რომ ადამიანურ ფასეულობათა მიმართ ინტერესი გაქრა, არა პირიქით. ის ბევრად უფრო მტკიცე, შესაძლებელია სოციალურად ბევრად უფრო მწვავე გახდა. აი ეს ნამდვილად ეს ნიშანი ქონდა 80-იანი წლების დასაწყის, ეს ერთი. მეორე, ქართული კინო სხვაგვარი რეალისტური ხედვისკენ შემობრუნდა. ეს მეორე, რაც ძალიან ნიშანდობლივია და რაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს 80-იანი წლების ქართული კინო იწყება თემურ ბაბლუანის ფეხურების გადაფრენით, გასაოცარი მოვლენით ქართული კინოს და ზოგადად კინოს ისტორიისთვის, მათ მკითხოთ და ალეკო საბაძის ლაქა, რომელიც ასევე აი ამ რეალისტური ხანდახან ნატურალიზმთან მიახლოებული გზის ნაწილია. ოღონდ ნატურალიზმი ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, როცა ის რაღაც კონცეპტუალურ ჩარჩოში ჩდება და ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ სწორედ ეს ხედვითი კონცეფცია გვქონდა ამ რეჟისორებთან დაკავშირებით. რაც შეეხება თემურ ბაბლუანის ფეხურების გადაფრენას, მან ქართული კინოს აი ეგრეთ წოდებული დაკარგული ადამიანის და ფსკერის ძიების ის გზა დაიწყო, რომელიც აუცილებელია, მე თუ მკითხავთ, ნებისმიერი კულტურისთვის რომელიმე ათწლეულში, თუნდაც იმიტომ რომ აი ასეთი კვეთრი სოციალური მწვავე პრობლემური და ამავე დროს რაღაც პირობითობაში მოქცეული ხედვა, როგორც მას ახასიათებდა და რომლითაც ის მოვიდა ბოლოს და ბოლოს ქართულ ეკრანზე, სხვა ესთეტიკას შეჩვეულ მაყურებელთან, ხო? აი ამგვარი ხედვა გახლდათ არა რაღაცა სხვა ესთეტიკასთან შეგუების პროცესი, არამედ მკვეთრად მოჭრილი და დაწყებული ახალი ხანა. რა თქმა უნდა. კინოსთვის ეს თითქოს ამ გადასახედიდან იოლია, ხო, დამეთანხმებით, არა? მაგრამ მეორე მხრივ ეს არის, თქვენ წარმოიდგინეთ, აი მაყურებლის ცნობიერებაში კინოსთან დამოკიდებულება და ზოგადად ხელოვნების ამ დარგთან დამოკიდებულების ცვლილება ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ ის სადღაც თქვენ ცნობიერში ცვლის რომ მისი ფასეულობები იცვლება. და ეს ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ მე მაგალითად მე არ მახსოვს, მაგრამ წამიკითხავს და მინახავს ლაქასთან დაკავშირებით ის აჟიოტაჟი, რომელიც მაშინ ატყდა საჯარო სივრცეებში, რა იწერებოდა, რა იკითხებოდა, როგორ განიხილავდნენ ამ ფილმს, როგორც რა დაუშვოთ რაღაც დამნაშავეობრივი სამყაროს რომანტიზირების სხვაგვარ პროცესს და რომ ეს არ შეიძლება და აი მთავარ მტკივნეულ პრობლემას, რომელიცაც აი ფსკერიდან მოსული, ოღონდ სოციალურ ფსკერს, ანუ წმინდა სტატუსული სხვა შემთხვევაში არაფერს სხვა რა საკვირველია, აი ამ ფსკერიდან მოსული ადამიანის პრობლემატიკა მოვიდა
ცოტა არ იყოს მკვეთრად იმ პერიოდის საზოგადოებისთვის. ქესმით ამას ჰქონდა მნიშვნელობა, იმიტომ რომ მაყურებელს ახსოვდა 60-იანელები და 60-იანელები მუშაობდნენ 80-იან წლებში. ძალიან საინტერესოდ მუშაობდნენ. ხო მართალია, უბრალოდ ესთეტიკურად ეს იყო განსხვავებული კატეგორიის კინო. და ამ პროცესს, როგორც ყველა ქვეყნის კინემატოგრაფში და აწლეულში განვითარება უნდა მოხოლოდა. რაღაცა იწყება, მითუმეტეს ასე მკვეთრად და მითუმეტეს რომ პოეტური კინოს ტრადიციაც არ დაიკარგა, იმიტომ რომ გოდერძი ჩოხელიც მოვიდა ამ თაობასთან ერთად ქართულ კინოში. ბოლოს და ბოლოს საკურსო და სადიპლომო ნამუშევრები და ადგილის დედა ბაკურხეველი ხევსური ორივე შემთხვევაში ჩვენ იმ ტრადიციის შენარჩუნება გვქონდა სახეზე, რომელიც მეტაფორას გულისხმობდა, რომელიც ალეგორიულ აზროვნებას გულისხმობდა, მაგრამ ამავე დროს სადღაც ღია, თუმცა აი ერთ ლოკალურ სივრცეში მოქცეული სამყაროსადმი დამოკიდებულებას და მან განსხვავებით თემურ ბაბულანისაგან და ალეკო ცაბაძისაგან ის პოეტური მეტაფორული ხედვის ასე ვთქვა ტრადიცია, თუმცა მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი გააგრძელა, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ მანამდე 60-იანელთა კინოს ტრადიციაში ქონდა. ოღონდ, რაც ყველაზე მტკივნეულია, ეს გმირები აი თემურ ბაბულანის ფიგურების გადაფრენიდან, ტრიფონა და გუჯა და ალეკო ცაბაძის ქიშვარდი ლაქადან, აი ეს პერსონაჟები, რაც ყველაზე საინტერესოა, კი არ ტრანსფორმირდნენ ქართულ კინემატოგრაფში, არამედ იმდენად რეალისტურად იყვნენ საკუთარ სივრცეში მოქცეულნი, რომ დარჩნენ როგორც მარად საკუთარი თავის მაწებარი პერსონაჟები და როგორც ძალიან მტკივნეული მოვლენა, მართალი გითხრათ, იმიტომ რომ მანამდე აბა გავიხსენოთ ახლა მითუმეტეს იდეოლოგიის და მოთხოვნების შესაბამისად ფსკერიდან მოსული ადამიანის, ოღონდ ფსკერს კიდევ ერთხელ ხას გაუსვა, მაინც ვიტყვი რომ გულისხმობ მხოლოდ სოციალურ მდგომარეობას და მხოლოდ არა იმას, რაც მათ გონებაში და რაც მათ სურვილებში ხდებოდა, აი ამ ადამიანის ასე ვთქვათ ზოგადი ძიების პრობლემატიკა და მათი მდგომარეობა და მათი სურვილები არ გახლდათ კინოს თემატიკა ასე გაცხადებული, ხომ მართალია რა? ყოველ შემთხვევაში ძალიან რთული იყო. ძალიან რთული იყო ეს ყველაფერი, იმიტომ რომ მხოლოდ ფიგურების გადაფრენა რომ გავიხსენოთ მე და თქვენ, ხომ? იმ საერთო ვაგონში მოქცეული პერსონაჟების სხვადასხვაობაც კი საკმარისია იმისთვის, რომ რაღაც ძალიან საინტერესო სოციალური ძალიან მტკივნეული სურათი შეიქმნას. შეიძლება არასრულად სამყაროსი, მაგრამ იმ სამყაროსი, რომელიც დაიწყებულია ადამიანთაგან, ხომ მართალია? და ეს განცდა არსებობდა, იმიტომ რომ ტრიფონაც და გუჯაც სხვათა შორის ძალიან ხშირად ვახსენებ ჩვენ ამას და უნდა ითქვას, რომ ბოლოს და ბოლოს სამართლიანად იქნა მიჩნეული ერთი მედლის ორ მხარეც სოციალურ სივრცეში დაკარგულ ორ პერსონაჟად საკუთარი ოცნებებით, საკუთარი აუხდენელი და წარმოუდგენელი ტრაგედიით და დრამით და გზით, რომელიც არსად არ მიდის სინამდვილეში, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფიგურები არსად არ მიფრინავენ და ისინი რჩებიან იქ, სადაც ისინი ცხოვრობენ სამწუხაროდ. თუმცა ეს ყველაფერი, ხო გეუბნებით, არა იმ სოციალური სინამდვილის ნაწილი ხომ იყო, რომელშიც ეს რეჟისორები ცხოვრობდნენ, მაგრამ მეორეც აი დაგროვილი ასე ვთქვათ სურვილების, ენერგიის და რაღაცა მოსალოდნელი შეგრძნების ნაწილიც გახლდათ, რომელიც 80-იან წლებში დაიწყო, განვითარდა, მაგრამ მოხდა ერთი რამ. 90-იანი წლების დასაწყისში ამ საყოველთაო კრიზისმა და კინო წარმოება, ჩვენ რაც არ უნდა გსურდეს, ამ ფაქტს ვერსად ვერ გავექცევი. რა თქმა უნდა, და ამ პროცესს გარდასახვა, გარდატეხა თავისთვის ბუნებრივ ჩარჩოში მხოლოდ იმიტომ არ მოხვა და ამ თემატურ და თუგნებავთ ესთეტიკურ ხედვას გაგრძელება ფრცლად, მე ვამბობ ძალიან დიდ მასშტაბში, არ მოხვა. რატომ არ მოხვა? იმიტომ რომ წარმოება გაჩერდა და ამ პერიოდს, ამ კრიზისულ პერიოდს დასჭირდა შემდეგ ძალიან დიდი ხნის მანძილზე კიდევ რაღაც ეტაპების გავლა. მიუხედავად იმისა, რომ მე ვთვლი და არ ვიცი ხა ეს მარტო ჩემი მოსაზრება არ არის, მე მგონი, მე მაინც ვთვლი, რომ ქართულ კინემატოგრაფისტებს, საშუალო თაობასაც, უფროს თაობასაც, ახალ თაობასაც ქონდა და გამოარჩევდა ეს გასაოცარი უნარი. მაინც ნებისმიერ სიტუაციაში ისინი ინარჩუნებდნენ წარმოების იმ მინიმუმს რაღაც ჯადოსნური ძალებით და ჯადოქრული სურვილებით, რომელიც არაძლევდა ქართულ კინოს პრობლემებისაგან სულმოშორების ან ზოგადად გაჩერების საშუალებას. ეს ძალიან რთული რამ არის, იცით? მე რომ გადავხედე ისტორიას, აღმოჩნდა, რომ 80-იან წლებში პოსტსაბჭოთა სივრცეში 80% იმ ქვეყნებისა, რომელიც ამ ქვეყნის
უკვე არ არსებული ქვეყნის შემადგენლობაში შედიოდა, თლიანად აჩერებდა წარმოებას. და იქ არათუ დაუშვათ დიტო ცინცაძის ზღვარზე, რომელიც ძალიან საინტერესო ფილმია, ხო დამეთანხმებით, არათუ ის 90-იან წლებში სხვა ნამუშევრები, რომელიც ჩვენ ნახეთ და რომელიც საინტერესოა, ხო? ზღვარზე საერთოდ დროს უსწრებს მე თვითონ. რა თქმა უნდა. დღეს ეგეთი კინო არის ნებისმიერი მიმართულებით, ხო? თუმცა ხომ დამეთანხმებით, რომ ეს მაინც 80-იანი წლების ესთეტიკური ხედვის, რა თქმა უნდა, აი ამის გაგრძელებაა და ის რომ ეს ფაქტებია, ხო, ამას ვერსად ვერ გავექცევით, დოკუმენტია, არსებობს და 90-იან წლებშია შექმნილი, ხო? აი ამ ფაქტმა უარყო მითი იმის შესახებ, რომ თუ გაჩერდება წარმოება, გაჩერდება მცირებიუჯეტიანი კინოც. ეს ასე არ არის. მიუხედავად იმისა, რომ კრიზისი, რა თქმა უნდა, ღრმა კრიზისი გამოვიარე, ძალიან მძიმე. მაგრამ 80-იანმა წლებმა შეძლო ფაქტობრივად ის, რომ ძალიან სწორად დაიწყო ეს პროცესი. და ამ თაობამ, ნანა ჯორჯაძე, ალეკო ცაბაძე, თემურ ბაბლუანი, გოდერძი ჩოხელი, დიტო ცინცაძე ოდნავ მოგვიანებით, ხო, რა თქმა უნდა. უფროსი თაობის არ ვივიწყებ, უფროსი თაობის რეჟისორები. ბოლოსდაბოლოს 80-იან წლებში შეიქმნა ცისფერი მთები. ბოლოსდაბოლოს მერაბ კოკოჩაშვილის ცხელი ზაფხულის სამი დღე შეიქმნა ამ პერიოდში. საშერეხუაშვილი იღებს ორ ფილმს და მიახო. კი ბატონო, რეზოესაძე იღებს მონანიებას ამ პერიოდში შეიქმნა. კი ბატონო, კი ბატონო, და ეს უკეთოდ გახლავთ პროცესი, როდესაც ეს ორი თაობა შესანიშნავ ურთიერთობაში კი არა, უბრალოდ შემოქმედებით ტანდემშია, მხოლოდ ერთი, რა თქმა უნდა, თავისი ესთეტიკის ჩარჩოებში, მეორე მისთვის დამახასიათებელი ინდივიდუალიზმით. ხალხერთ ეს ნორმალურია. უბრალოდ ამას მოყვებოდა მე მაინც ვფიქრობ, რომ კიდე უფრო რთული და საინტერესო პროცესი. რომ არა ის, რაც ჩვენ გამოვიარეთ. რომ არა ის კრიზისი, რომელიც სხვათა შორის პირველ რიგში, როგორც წესი, ყველა ხელოვნების დარგს ძალიან მტკივნეულად, ასე ვთქვათ, აჭერს ფეხს, მაგრამ კინოს ამ პრობლემების თავისებური აღქმა აქვს კიდევ. მასზე აი ეს დეპრესიული სივრცე და გარემო, გარდატეხები, ქარტეხილები, ომები, სამოქალაქო ომები, ყველაფერი მოქმედებს ჯადოსნური ძალით პირველ რიგში. რატომ? იმიტომ რომ იკარგება სინამდვილესთან ურთიერთობის ის მთავარი ძაფი, რომელიც ყველა კინემატოგრაფისტს უჭირავს, ხო? მართალია და ერთეულები ახერხებენ ამ სიტუაციაში, აი ზუსტად იმ საფეხურზე დარჩენას, რომელიც მათ უბიძგებს რეალობასთან ურთიერთობის აუცილებლობას. არადა საუცილებელი იყო თავისთავად 80-იანი წლების პირველმა ნახევარმა მოიყვანა ეს თაობა კინოში, 80-იანი წლების მეორე ნახევარმა გააგრძელა ეს პროცესი და 1989-90 წლიდან კრიზისი იმდენად შესამჩნევი გახდა. მე არ სოციოპოლიტიკურ კრიზისს არ ვეხები, მხოლოდ ამ შემთხვევაში ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ზოგადად ცნობიერება სოციუმისა მიმართული იყო რაღაც სხვა პრობლემებისკენ, ხო მართალია? და ნელ-ნელა მოხდა ისე, რომ ამ თაობის კინომ საკუთარი თავი დაიმკვიდრა, უბრალოდ ჩვენ ქვეყანაშივე ვერ მოხდა ამ პროცესის გაგრძელება. თორემ ის რომ ჩვენი რეჟისორები მიდიოდნენ და საზღვარგარეთ რჩებოდნენ და შემდეგ რა თქმა უნდა ბრუნდებოდნენ სამშობლოში და აქიღებდნენ, ეს ნორმალური პროცესია. ეს ძალიან კარგია, თორემ სხვაგვარად ვერ გადარჩებოდა რაღაცე, რა თქმა უნდა. თუმცა კი ის რომ აი მთლიანად ერთი კინოპროცესი წარმართულიყო იმ მიმართულებით და იმ როგორ გითხრათ, შინაგანი ენერგეტიკით, რომლითაც დაიწყო, მივიღებდით დამერწმუნდით, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში ასე ვფიქრობ, რომ სულ სხვა სურათს ეს იქნებოდა კვეთრად რეალისტური, გამოხატული რეალისტური კინოს სახე, რომელსაც ქართული კინო ალბათ მისთვის დამახასიათებელი კონტრასტებითაც შექმნიდა. იმიტომ რომ ყველა რეჟისორი, რომელიც ახლა მე და თქვენ ჩამოთვალეთ, ხელწერით ძალიან განსხვავდება ერთმანეთისაგან სურვილებით, ინტერესით და ასე შემდეგ. თუმცა მაინც იკვეთება, მე მგონი, მემკვიდრეობითი დამოკიდებულება ამ კინოსთან ძალიან მიდრეკილია თანამედროვე. თანამედროვე უახლესი პერიოდის კინოში ქართული, ხო, აი სოციალური დრამითაც მიახლოებულია. იმიტომ ალბათ, ალბათ, თუმცა რამდენად მეორდება ამ მოქმედ გმირთა მიმართ საავტორო დამოკიდებულების ნიშანი, აი ეს არ არის იმხელა, ვერ იცნობა, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ალბათ დროის ამბავია. შესაძლებელია, იცით, ერთი რამ არსებობს კიდევ და ესეც ქართული კინოსთვის დამახასიათებელი თვისებაა. შესაძლებელია ძალიან ხშირად 10 და 20 და 30 ათწლეულით უკან ჩასახული მარცვალი და დრამატურგიული ინტერესი ასეთ პერსონაჟების მიმართ, აი ეხლა გახდეს ყველაზე საინტერესო ფორმით ეხა მოყვევლი. ძალიანად უოთ ხდება ეს. აი, ხო,
სხვა ესთეტიკაზე ვსაუბრობთ, ხო? როგორი იყო პროცესი აი ამ სხვა ესთეტიკასთან შეგუების? ამ შემთხვევაში არა წარმოებლების და არა რეჟისორების თვალსაზრისით, არამედ მაყურებლის თვალსაზრისით. ამ შემთხვევაში არ გულისხმობ შინაარს, რომელმაც გამოიწვია აჟიოტაჟი, არამედ იმას, რომ მაყურებელი უყურებს რაღაცას, როგორცაც მანამდე ვერ უყურებდა. კი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საინტერესო. შავთეთრი გახდა კინო, უცებ რატომ ძალიან გასაკვირველია და ინფორმაციათან იმის შესახებ, რომ ეს დაუშვათ სტუდენტური კინოა, ხო, ეს არ ამართლებს იმას, რომ დაუშვათ ეს შავთეთრი ესთეტიკა შესაბამისი კონცეპტუალური ნიშნით მიიღონ. არა, თქვენ მართლაც ბრძანებთ, კი. თან მე ეხლავე ვიტყვი, რომ ძალიან დიდი ხელშეწყობა ჰქონდათ ამ რეჟისორებს თემატურ არჩევანთან დაკავშირებით, თუნდაც არასოდეს საკითხი იმის შესახებ, მათ რა აინტერესებთ, არის იგადაღება შეიძლება ან არა, არ ყოფილა ნამდვილად. სწორედ ამიტომ მოდიოდნენ ეს პერსონაჟები ასეთი სიცხადით ეკრანზე, მაგრამ რაც შეეხება ესთეტიკას, ის უფრო მეტად დამთრგუნველი იყო რაღაც ეტაპზე საზოგადოების დიდი ნაწილისთვის, ვიდრე დაუშვათ ეს პროცესი, რომ წარმართულიყო ძალიან ნელა, 1-5 წლის შემდეგ რაღაც დაუშვათ 1 ან 2 ნამუშევრი და 10 წლის შემდეგ და ასე შემდეგ, ხო? იმიტომ რომ იმდანაც კეთრად მოხდა გადასვლა აი ამ ასე ვთქვათ პოეტური ქართული კინოს რომანტიკული და ძალიან საინტერესო, ხანდახან მინიმალისტური, მაგრამ საინტერესო და ისეთი ესთეტიკიდან, ხო? იმდანაც ჭაფათ მოხდა ეს გარდატეხა და გადასვლა, რომ თქვენ სწორს ბრძანებთ და კითხოთ სულიერ, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია ასეთი ცვალებადობის მიღება. ამ ესთეტიკასთან დაკავშირებით ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ის იმდენად იყო მოქცეული, ასე ვთქვათ, აი მე მაგალითად ძალიან მაგონებს ეს ოტოდიქსის გრაფიკას. ძალიან, აი დღესაც ძალიან მაგონებს, ბეღურების გადაფრენას დაუბრუნდები ისე, ხო? რატომ ვერ გეტყვით? იმიტომ რომ ერთი თემატურად განსხვავებული სივრცეა ეს და ის, მაგრამ ვინაიდან ეს ყველაფერი აი ამდენად დაუნდობელ მკვეთრ ჩარჩოში მოექცა, ესთეტიურად ეს სანახაობა რაღაც ეტაპზე იყო მიუღებელი. თან იყო მიუღებელი საზოგადოების იმ ნაწილისთვის, რომელიც ამაზე ხმამაღლა ბაასობდა, სჯიდა, ხო? იმიტომ ახსენე მე არქივი. მოუმზადებელი აღმოჩნდა საზოგადოება. ხო, იმიტომ რომ ისინი თვლიდნენ, რომ სივრცე არსებობს მათ გვერდით, ყველაზე მარტივ ჭეშმარიტებას ვიტყვი, მაგრამ ის კინემატოგრაფისთვის საინტერესო მასალა არ არის. ხო, აი და ეს არის თან ესეთი დემაგოგიური ნათქვამი, რომლის გამართლებაც არც ერთი მიმართულებით არ შეიძლება. ხო, ბოლოს და ბოლოს აკრძალული თემები არც კინემატოგრაფისთვის, არც ხელოვნების, არც ერთ სხვა დარგისთვის არ არსებობს. საქმე სწორედ ესთეტიკას ეხება, ვინ, როდის, როგორ და რაგვარად მოახერხებს ამის ყველაფრის ჩვენებას, წარმოდგენას, წარმოჩენას და შექმნას. აი ამ სივრცის. ამიტომ ამის მიღება კი ნამდვილად საზოგადოების ერთი ნაწილისთვის იყო რთული და მე ყოველთვის მაინტერესებს რა ნაწილი იყო ეს ბოლოს და ბოლოს და ძალიან ხშირად იცით ირკვევა, რომ აი გაზეთებში გამოქვეყნებული წერილების ავტორები იყვნენ მასწავლებლები, დაუშვათ სიტყვაზე მაგალითისთვის ვამბობ, ან რომელიმე წარმოების დირექტორები, ან რაღაც ხელმძღვანელები რომელიმე დაწესებულების, რომლებიც თვლიდნენ, რომ ნუ ეს არ არის სატელევიზიო ასე ვთქვათ ფართოს ობიექტი, ფართო აუდიტორიისთვის, ხო, თორე არ არის საუბარი იმაზე, კინოთეატრის ეკრანზე შეიძლება გავიდეს, შეიძლება არ გავიდეს, არა, ესეც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ სატელევიზიო სივრცემ საშუალება მისცა 80-იანი წლების კინოს უფრო მეტად გამხდარიყო მიახლოებული იმ სოციუმთან, რომელსაც დაუშვათ მის გარშემო არსებული სივრციდან აი ეს სინამდვილე არ მოჰქონდა. გესმით? ამაზეა ლაპარაკი, თორე დაუშვათ ბეღურების გადაფრენის პერსონაჟების მსგავსი ადამიანების არსებობის სახე პარიცოდა იმ საზოგადოებამ, როგორ არიცოდა მათ გვერდით ცხოვრობდნენ, ხო? რა თქმა უნდა, ლაკას ყველა პერსონაჟის იდენტური ადამიანების არსებობის შესახებ არიცოდნენ, არაჩვეულებრივად იცოდნენ. კეთი არაჩვეულებრივი ეპიზოდია, ძალიან საინტერესო, რომელსაც ალეკო ცაბაძე და ის ამგვარი რეჟისორია, თითქოს აი ფანჯიდან შემთხვევით დაჭერილ, როგორ გითხრათ, დოკუმენტურთან მიმსგავსებულ ფაქტს გაატარებს ესე. ასე ვთქვათ, ნუ ის საერთოდ ძალიან კულტურულად იღებდა ამას ყველაფერს, ესეც სასაცილო სიტყვა ამასთან დაკავშირებით, მაგრამ დროული. როდესაც ნასვამ, ანუ გონზე არ მყოფ ახალგაზრდა კაც, დედა მისდევს და ის, ნუ იგინება, ბილციტყვავს 500-ზეა, სადღაც არ ვიცი, ეს გარეუბნის ეს არის რაღაც სივრცე, ძალიან საინტერესო, ეს ეხვეწება, რომ პერანგი ჩაიცვი. ეხა
აი სწორედ ამ ეპიზოდთან დაკავშირებით ამბობდნენ ადამიანები, რომ მათ ბევრჯერ უნახავთ ეს ყველაფერი საკუთარი თვალით, მაგრამ რა საჭიროა ამის ჩვენება ეკრანზე? გესმით? ანუ ეს არის დაახლოებით ის განცდა, რომელსაც სინამდვილე იწვევს და კინოსინამდვილე იწვევს, როდესაც ის მტკივნეულად და ცოდნით არის შექმნილი. საქმე ამაშია. ამიტომ ეს გახლდათ, შესაძლებელია ტექნიკურად იმგვარად დახვეწილი ესთეტიკა არა, როგორც შესაძლებელია რომ ყოფილიყო სხვა პირობებში, მაგრამ სამაგიეროდ ძალზე მართებულად სწორხაზოვანი, პირდაპირი, გრაფიკულად საინტერესო და მიახლოებული ალბათ მაინც სოციალურ რეალიზმს. სოციალურ რეალიზმს. უმძიმესი თემებით და მე აბსოლუტურად გეთანხმობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი იყო და ალბათ 5 წლით რო გაწელილიყო, ესეც საინტერესო ვერ იქნებოდა. ვერ იქნებოდა, მაგრამ ნელ-ნელა ამაზე ლაპარაკს ალბათ ვერ დაიწყებდა ალეკო ცაბაძე. ერთი ლაქა უნდა გადაიღო და რაღაცა შემოლაწუნებასავით უნდა შემობრუნებულიყო რაღაცა ჩვენ ცნობიერში. თუმცა აი ნახეთ 80-იანი წლები მსოფლიო კინოშიც ძალიან საინტერესო პერიოდია, თუ არ ცდები რეი გადასიჩდება ამ პერიოდში, ვენდერსი ჩდება. მთელი ტალღა, მთელი საინტერესო კინო იბადება ამ პერიოდში, რომელიც დღესაც სხვათა შორის საკმაოდ ბატონობს კინო ენაში და ასე შემდეგ და მთელი დისკურსი არსებობს ამ შესახებ, რამდენად უნდა გავაგრძელოთ ესე მეტყველება კინოში თუ არა. რამდენად ეხმიანება ჩვენი ქართული 80-იანი წლების კინო აი ამ ტალღას, ამ ახალ კინოს იქ? რამდენად არის ეს ურთიერთობა? რამდენად, იმიტომ რომ 60-იანელებზე რო ლაპარაკობთ, მართლა ფრანგული ახალი ტალღის კინო ასევე ნეორეალიზმის ნამდვილად გაგრძელება, ქართული გაგრძელება, აუთენტური, მაგრამ კონტექსტშია იმ პერიოდის კინოსთან. აი ჩვენი 80-იანები თუ არის კონტექსტში მსოფლიო კინოს ენასთან, მსოფლიო კინო პროცესებთან და რამდენად ეხმიანება მას? თუ ეს მაინც უფრო ჩაიკეტა და ლოკალური გახდა ეს პერიოდი. ისიც მაინც რაც არ აკლინებს ალბათ კინოს თავის თავად. არა, საყოველე მიუმეტეს ასეთ ეტაპზე, როდესაც ჩვენი სოციალური ცხოვრების ფორმაც იცვლება, ინტერესები ყველაფერი იცვლება, ძალიან მტკივნეულ ეტაპზე, თუმცა კი მე ვთვლი რომ ეს ყველაფერი გაუცნობიერებლად ხდება სადღაც 1998 წლამდე მაინც. ნელ-ნელა, მაგრამ რამდენად ეხმიანება ეს ყველაფერი და იმ კონტექსტს რამდენად პასუხობს, ცოტა რთული. ამისთვის უნდა არსებობდეს რაოდენობრივად პროცესი, გესმით? მე ასე ვფიქრობ, რომ აი რაოდენობრივად უნდა პასუხობდე პროცესი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შესაძლებლობა იმისა, რომ ამას ძალიან მასშტაბური სახე მისცემოდა, კიდე ერთხელ ვიმეორებ, 80-იანი წლების უკვე მეორე ნახევარმა აღარ მოქცა. აქ ლაპარაკი არ არის იმაზე, რამდენი ფილმი ეშვებოდა წარმოებაში. არა, ზოგად დეპრესიული ფონი რამდენად ავიწროებდა, ასე ვთქვათ, ამ ალყას, რომელიც შემოქმედების და კერძოდ, ნუ, კინოს ადამიანების და იმ ადამიანების, იმ ხელოვანების, ვინც ქმნიდა კინოს, მათ ირგვლივაც ხომ ვიწროვდება ეს წრე ნელ-ნელა, არა, რა თქმა უნდა, და რაღაც იწება, ნუ, არც თუ კეთილი, ასე ვთქვათ, ჩვენს ყოფაში. კარგით, ამას თავი დავანებოთ. მეორე საკითხია ის, რამდენად პასუხობს, ასე ვთქვათ, ალტერნატიული კინოენის პროცესს დასავლეთ ევროპულ კინოში, ამერიკულ კინოში, ის პროცესები, რომელიც მიდის საქართველოში, ხო? ალბათ უფრო მეტად მაინც თავის თავადია და ავთენტურია კი, რა თქმა უნდა, უფრო მეტად. პლუსიც არის ალბათ. რა თქმა უნდა, გარკვეული ხიბლი ხომ ამაშიც არის თავის თავად. თუ განზოგადება ელემენტარული დრამატურგიული განზოგადება თუ არის შესაძლებელი და კონცეპტუალურად აი ამ სათქმელის განზოგადება ნებისმიერ დონეზე, მსოფლიო კინოს კონტექსტში კი არა, ნებისმიერი ხელოვნების კონტექსტში თუ არის შესაძლებელი, მაშინ დაეიყოს ავთენტური, მაშინ ეს ყველაფერი საინტერესოა და ალბათ დამერწმუნებით, რომ ის ფილმები, რომელიც ჩვენ დავასახელეთ, ამის საშუალებას იძლევა, კი, განზოგადების საშუალებას ყოველთვის იძლევა ნებისმიერ ფონზე. სხვა საქმეა, რამდენად ადეკვატურად იქნება ეს ყველაფერი აღქმული. ეს სხვა პრობლემაა. და ეს ალბათ მაინც 80-იანი წლების კინომ კი არა, ზოგადად საზოგადოებრივი ცხოვრების წესმა განაპირობა ის, რომ კიდევ კარგი, რომ ამის შესაძლებლობა, ანუ ამ გარდატეხის პროცესს და ახალი თაობის მოსვლის შესაძლებლობა 80-იანი წლების დასაწყისმა მაინც მოგცა. რასაკვირველია, კიდევ კარგი, რომ ეს მოხდა.
ჩვენ წინა მონაკვეთშიც დაახლოებით ეს ვცადეთ, რომ გამოგვეძებნა რაღაც კავშირი დღევანდელობასა და იმდროინდელ მუსიკას შორის. სხვა შორის წინა მონაკვეთის სტუმრის წინასწარმეტყველება ახდა და ლაქა არაერთხელ ვახსენით. მაგრამ პროგნოზი გააკეთა, რომ ლაქას ვახსენებდით. რაც შეეხება კავშირს, უფრო სწორედ კავშირზე არ კითხავთ, კითხავთ იმაზე, თუ რა შეიძლება დღეს აღმოაჩინოს რეჟისორმა იმდროინდელ ფილმში, რომ წამოიღოს სხვა ენით, შეიძლება სხვა ესთეტიკით, მაგრამ გადმოიტანოს და არის თუ არა ამ შემთხვევაში მწირი წარმოება უმთავრესი პრობლემა. წირი წარმოება დღევანდელ პირობებში ამას ამბობთ არა? წირი წარმოება მაინც მცირე ბიუჯეტი, მოდით ესე დავარქვათ, მცირე ბიუჯეტიანი კინო, რომელიც საავტორო კინოს ქმნის, როგორც წესი, საავტორო კინოს დიდ ნაწილს ქმნის, მცირე ბიუჯეტიანი კინო, რომელიც ძალიან ხშირად კინოს პროცესს და ხელოვნების პროცესს წარმართავს, კინემატოგრაფში წარმართავს, წესით არ უნდა უშინდებოდეს, დაუშვათ დიდ თემებს. რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩვენ ამის არაერთი მაგალითი გვაქვს, ბოლოს და ბოლოს ტრუფოს მთელი მოძღვრება ჭყალებში, სხვა არაფერია თუ არა აი ამის საფუთი. მაგრამ აქ გარდა წარმოებისა და გარდა მწირი წარმოებისა, რომელიც სხვა პრობლემების მომტანია, თუმცა არა ამის, მე მაინც ფიქრობ, რომ 80-იანი წლების ესთეტიკიდან და სათქმელიდან ძირითადად მაინც რეალიზმთან ურთიერთობის და სინამდვილესთან ურთიერთობის პრობლემა დგას, რომელიც ცალკეულ ნამუშევრებში, ვიმეორებ, ცალკეულ ქართულ ნამუშევრებში ძალიან საინტერესოდ იკვეთება, მაგრამ არა ხშირად, არა იმდენად ხშირად, როგორც ეს ჩვენ გვინდა, ხო მართალია? ამიტომ მაინც ალბათ რეალისტურ ესთეტიკას და რეალიზმთან ურთიერთობის კულტურა, მოდით მაშინ ესე დავარქვათ, ხო? რეალიზმთან, სინამდვილესთან ურთიერთობის ცხადი და ინტერესით სავსე კულტურა, რომელიც 80-იანელებს ჰქონდათ, ალბათ ეს უნდა იყოს გაკვეთილი, თუ ჩვენ ამას გულისხმობთ, და ხიდი, რომელიც შეიძლება დღევანდელ დღეს და დღევანდელმა კინომ ყოველთვის გამოიყენოს ნამდვილად. თუმცა რთულია დამერწმუნეთ, ძალიან რთულია, იმიტომ რომ 80-იანელებისთვის ეს იყო სრულიად დაუცველი და ხანდახან ეს კარგია, სრულიად დაუცველი ურთიერთობა სინამდვილესთან. 21 საუკუნის კინემატოგრაფისტებისთვის, მოდით თამამად ვიტყვი, რომ ეს ასე არ არის, იმიტომ რომ მათ უწევთ მილიონი პირობითობის უამრავი სოციალური რეზონანსიდან შემოსული მოთხოვნების, არა იდეოლოგიის, მაგრამ სამაგიეროდ საზოგადოების მიერ შექმნილი რაღაცა მითების გათვალისწინება. რა თქმა უნდა, მათ შეუძლიათ ეს ყველაფერი არ გაითვალისწინონ, მაგრამ რთულია თავისთავად ამ გზით სიარული. ძალიან შეფუთულები ვართ. რა თქმა უნდა, და შებოჭილებიც ხშირად, არა უბრალოდ კომპრომისით, კომპრომისი და ცოცხალი კომპრომისი ხანდახან კარგიც კია. არა, კომპრომისით არა. აი ამ მითიური ანგარიშ გაწევის და არა კომპრომისის, ანგარიშ გაწევის აი ამ მარადიული მოთხოვნით ხელოვნების მიმართ, რომელიც ნუ არ შეიძლება რომ იყოს მუდმივად კინოს მიმართ ასეთი დაუშვათ დროში გაწელილი პროცესი. აი თუ გასაგებად თქვი, დაახლოებით მაინც მიმაჩნია რომ ეს არის ჩვენი ყველაზე დიდი პრობლემა, ის რომ რეალობასთან ცოცხალ კონტაქტს, დაუცველ კონტაქტს, ყველაფრისაგან და ნებისმიერი პირობიტობისაგან დაუცველ კონტაქტს კინო იშვიათად ახერხებს. იშვიათად, მე არ ვამბობ საერთოდ არ ახერხებს, თქო. იშვიათად ახერხებს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო ანალიზისთვის. დიდი მადლობა. 80-იანი წლების ქართული კინოსი და იმ ხედვის, რომელიც დღეს შეიძლება მოთარგმნონ თანამედროვე ენაზე თანამედროვე რეჟისორებმა. მადლობას მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა. ქეთი ტრაპაიძე გახლდათ ჩვენი გადაცემის ამ მონაკვეთის სტუმარი, კინომცოდნე.